Ούτεράσι μου σώμα, σαν άνθρωπο είχο, σαν σοβιέρο είχο. Τσκρί σαν άνθρωπο είχο, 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 σαν άνθρωπο Самушавара, да твари мушавара шечавс. Дезат халакши арян, хоцас. Халакши арян шуло цасули, ахалгадзе, бебреви вар чемочენილი, зоги сахли сулцариелия да цлилия, запхолту молен ертвес да исвене на мидиен, да нарчен ковад бебреви акс хара. Ахалхи агар არის და ხალხი თუ არ იქნა სოფელს რა ის აქ ახალგაზრდა აღარ არის მოხუცებიკე და ზოიკე დაეხოცა და ვინც ავარ კიდე ზამთარში მივდივართ და აი ჩვენი უბანი სულ დაცული იყო აღარავინ აღარ იყო ჯერ მეზობელიც აღარავინ არის რომ ზამთარ მარტო ხარ იქნები აბა ყველა მუშაობდა, ორ-ორ ადგილზე მუშაობდა სმენობით ხალხი და კაცხორომდა ხალხი, არაფერი არა ქონდა საზრუნავი ისეთი კაცხორომდა ჩვენი ხალხი. აი, კი ხედავთ როგორი შენობებია და როგორი ის არის, რომ საშუალება არ აქონოდეთ საიდან აშენებდნენ და კაი მოწყობილი ყველა. ახლა დღეს დაკეტილია სახლები სულ. Самас 50 сахли дгия. Акеда акедан 80 ха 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 ро мезамтрули იყოს расат. Курортის ზონა არის. Курортის ზონა არის. 45 მინერალური წყალი არის ჩვენ სოფელში. შემცველობა სულ სხვადასხვა. Იმდენი ხალხი იყო. Сапсе იყო ხალხი. Ак ро адре дахянай რაღაც ესეთი არა, ის სანახშოს ესე. მოიყრიდა ხალხი თავს, ეხლა ესეთი არ არის, მარტო არის ზაფხულო, მეტია. გუდასაწყვეტია, ძვირფასი ხალხი ცხოვრობს რაჭაში, კარგი ადამიანები, კარგი მშრომელები. აი როგით, მაგრამ პირობები რომ არ არის, ამიტომ ნელ-ნელა დატოვეს თავის დროზე და წავიდნენ. ახალგაზრდები ვეღარ ჩერდებიან ბიზია მათ აქ. იმიტომ რომ არანაირი შემოსავალი არ არსებობს. დღემდე მაგალითად 75 წლისა ვარ. დღემდე მუშაობდი. დღემდე შემეძლო ვაკეთებდი იმას, რაც გასაკეთებელი იყო, რომ ოჯახი როგორმე აი შემენახა უბრალოდ. ფიზიკურად ოჯახი შემენახა. დღეს მე უკვე აღარ შემეძლია. Мы сейчас сантель,